მოგესალმებით მეგობრებო. აქეთ რატო ვიყურები, როცა აქეთ უნდა. მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში მე გასწავლით გიტარაზე დაკვრას. მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში ისწავლით თუ როგორ დაუკრათ, მაშინ ხომ კარგი ვიყავი. მოკლედ, პირველი აკორდი ეს არის AM-ი. ხელის რიტმი, როგორ შვებით. ჩაკურა ამოკრა, ჩაკურა ამოკრა, ჩაკურა ამოკრა, ჩაკურა ამოკრა. სამჯერ, ანუ ექვსჯერ ნახეთ, ექვსჯერ გამოდის. ჩაკურა ამოკრა 2, ჩაკურა ამოკრა 3 4, ჩაკურა ამოკრა 5 და 6. ანუ 3. სამჯერ გამოდის ჩაკურა ამოკრა. და გრძელდება სრულად ეს. AM-ი, პირველი აკორდია AM-ი. აი, მე ხო ვიღეთ აკორდი და ნახეთ. რაპატატაპატატაპატატაპატა. ნახეთ, აი ეს შუა საჩვენებელი თითი AM-ის აკორდიდან. მაშინ ხომ კარგი ვიყავი. თავზე რომ თმევი მეყარა. დემი, დემზე გადავდივართ. ახლა კი ვღირვარ აღარ. აიმი. ახლა კი ვღირვარ აღარ. ეფი. სიბერე შემომე შეყარა. გრძელდება ყველა სტროფი აი შემდეგნაირად, ესე. როგორც დაუკარით. მოდი ახლა მარტო მელოდიას მოგასმენინებთ, ნახე. დაუჭერ. აკორდები იყო AM, DM, ისევ AM, F, SOL, ანუ G და ისევ AM. მადლობა და ნახვამდის.